Ayşe'nin tutar mı gidene kadar dress ona gava ki tut çünkü şen yazırt. Çeyim yazırt dress ona oyna kurt vas objektif. Ki bata ana. Na kurt. Tan dress ay interesu prosesi gökneba. Ay magalita tut martulu bu sayda çen kinde specialoba. Tut martulu bu sakit kibşi ragat sakit kibze ona bir muşaut. Ანუ როგორ უნდა გადაკეთდეს რაღაც სტრუქტურები, თქვა როგორი მუშა, როგორი სტრუქტურით უნდა იმუშაოს თვითმართველობა. და რაღაც ჩვენი მერე ხედვები უნდა წარმოადგინოთ სახელმწიფო კანცელარიაში. Ну, пекшн. Ეს დღეობით ხალხს უყურებთ არ არის. პროექტის მიზანი არის ის, რომ ზოგადად გაიგონ ბავშვებმა ამ შემთხვევაში ნახონ რომ რა სამუშაოს გაწევა ხდება, როგორ ხდება გაწევა და გარდა ამისა ამ ბავშვებს ექნებათ რაღაც თავიანთი მე შემდგომ განხილვები თავიანთ ანატოლებთან და ის მინდა რომ რაღაც პერიოდულობით იყოს რომ ანუ ზოგადად ნახონ რომ მერია რას აკეთებს, როგორ მუშაობს, ანუ აქ ამ შემთხვევაში მაგიტომ ფიქრობ რომ მარტო მერიის ზედა რგოლი არ უნდა იყოს, უნდა იყოს სამსახურის პროსებიც. ნახონ ანუ რა რისი გაკეთება უწევთ ერთი დღის განმავლობაში, ქალაქის ასიკეთოთ, რას ვერ აკეთებენ და რას აკეთებენ. ხორცელდება პროექტი ახალგაზრდების მიმართ ერთი დღე მთავრობაში და შესაბამისად ყავს ჩვენ დღევანდელ დღეს საკრებულოს თავმჯდომარე, ყავს ქალაქის მერი, ყავს მერის მოადგილეები და სამსაც საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილეები. ეს ადამიანები დღევანდელ დღეს თავიანთ უფლებამოსილებას ახორციელებენ და მე ვატყობ მათ, რომ ისინი არიან ძალიან ემოციურად დატვირთულები, მათ ძალიან მოსწონთ ეს მდგომარეობა, იმდენად რამდენადაც დღეს არსებული ის პრობლემები, რაც კი არსებობს ქალაქში, ის საკითხები, რომელიც მიმდინარე პროცესში არის და გადაწყვეტილების რაღაც ფაზებშია მისული, უშუალოდ ღებულობენ ამ საკითხებში მონაწილეობას და ეს არის მათთვის მნიშვნელოვანი. ეს ბავშვები არიან ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ქალაქის მომავალი, ისინი მომავალი ხელმძღვანელები არიან და ძალიან იმედიანად, რამე თუ მოტივირებული ახალგაზრდობა, ძალიან ისეთი ადამიანები, რომლებიც არიან სწავლას მოწყურებულები და მუშაობენ საკუთარ თავზე. პროექტი ერთი დღე მთავრობაში სწორედ ამ ორ მთავარ მიზანს ემსახურება, საუბარია იმაზე, რომ რუსთაველმა ახალგაზრდებმა მეტი არაფორმალური და პრაქტიკული, ასე ვთქვათ, განათლება მიიღონ იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ მუშაობს მუნიციპალიტეტი, როგორ იგეგმება ესა თუ ის კონკრეტული პროექტი, ან როგორ ხდება მონიტორინგი პროექტების მიმდინარეობის პერიოდში. ბევრი ამ გავიგე, რა თქმა უნდა, მქონდა გადაწყვეტილი თავიდანვე, რომ ამ პროფესიას გავყოლოდი, ესე ვთქვათ, მაგრამ დღევანდელი დღით შემიძლია ვთქვათ, რომ მართლა ძალიან ძნელი ყოფილა, იმაზე ძნელი არის, ვიდრე მე მეჩვენებოდა, მაგრამ ყველაფერი არ შემაჩნია პირიქით, თუმცა მოტივაცია რომ უფრო და უფრო წინ წავიდე. ძალიან დატვირთული რეჟიმი გვაქვს, არ გვეგონა ასეთ დატვირთულები თუ იქნებოდით, უკვე ვიყავით 11 საათზე ღონისძიებაზე, დღეს არის მასწავლებლების საერთაშორისო დღე და იქაც დავესწარით, შემდეგ უკვე სამუშაოები მოვინახულეთ, გზის სამუშაოები, ეს უკვე დატვირთული რეჟიმი იყო ჩვენთვის, შემდეგ უკვე გავეცანით აქ პირობებს და ანუ უკვე ნამდვილ საკრებულოს თავმჯდომარედ გძნობ თავს, ისე მიხარია, ახალგაზრდებისთვის ჩემს გარდა ახალგაზრდებისთვის იყო ძალიან დიდი мотиваცია. გავეცანი თვითმართველობაში მუშაობის იმ რთულ და საკმაოდ მნიშვნელოვან ნაბიჯებს, რაც დღესდღეობით არის ჩვენს ქალაქში. საკმაოდ რთული აღმოჩნდა მერის მოადგილეობა, არის უამრავი გამოწვევა, არის უამრავი საქმე, რაც ერთი შეხედვით, როგორც მოქალაქე ამას ვერ ხედავს, თუმცა საკმაოდ პასუხისმგებლიანი თანამდებობაა და მიხარია, რომ მე მომეცა შანსი დღეს
არის ყოფილიყავი ერთი დღით მერის მოადგილე. შევეცადეთ გაგვეცნო ზოგადად როგორ ხდება მუშაობა, ქონდა შეხვედრები მათ შორის მოსახლეობასთან, რამდენიმე პირი იყო ადამიანი იყო მასოდი, რომელიც თავის პრობლემებზე გვესაუბრა და სწორედ ამ გადმოსახედიდან აშკარად ჩანს როგორი რთულია უბრალოდ თუნდაც ამ ასეთი ადამიანების უსმინო და მთელი დღე იფიქრო მათ გასაჭირზე და საკმაოდ ძიმეა თუნდაც ფსიქოლოგიურად.